ბოლო ადგილი, მაგრამ სადამდე ჩაყვება სტიქია ჯერ არ ვიცით. ნახეთ, ეს სახლი ყველაზე ძალიანაა დანგრეული. ერთ-ერთი ჩემი მეგობრის სახლია და არ ვიცი, ოჯახი ძალიან წუხს ამის შესახებ. აი შეხედეთ, ძირსად ნაპრალი, ყველგან ნაპრალია. არა მხოლოდ ნაპრალი, მთლიანად სახლია დანგრეული და ოჯახი დატოვა უსახლკაროდ. ბიჭო, აქეთ გამოიტიეთ, არ დაგვიცეს. და მოსახლეობა ითხოვს დახმარებას. ესაა ჯერჯერობით ბოლო ადგილი სტიქიის, მაგრამ სადამდე გაყვება არ ვიცით. გვერდიდან შეხედეთ როგორაა კედელი გადმოწეული. შეხედეთ. მთლიანად გადმოწეულია კედელი სტიქიისა. სამწუხაროდ ჩვენ ვეღარ მოვახერხეთ. ვეღარ მოვახერხეთ, ყველა მალაპარაკე. ვეღარ მოვახერხეთ ყველა სახლის გადაღება, მაგრამ ეს სახლია, რომელიც ყველაზე ძალიანაა დანგრეული. ამას ოდნავ მიწისძვრის ბიძგი და სულ დაინგრევა. და მსგავსადაა ძალიან ბევრი სახლი და რავი, ჩვენ დროთა დროის განმავლობაში შევეცდებით, რომ სრული ინფორმაცია გადაწვდეთ აქ მიმდინარე მოვლენებზე. რაც.